როდესაც სამი სარჩელი შესული ერთი და იმავე ნორმის გამო, სამი სარჩელიდან ორი იყო გამოქვეყნებული. ორზე ვიცოდით, როდის იყო რეგისტრირებული. ორი მოწოდებული იყო ჩვენთვის. მესამე სარჩელი რუსთავი ორის სარჩელს გვეუბნებოდნენ, რომ ის რეგისტრირებული არ არისო. ჩვენ სარჩელის ნახვა შევძელით მხოლოდ 2 ნოემბერს. იმ ორი სარჩელის განხილვა მოხდა მხარეთა მონაწილეობით. ორი სარჩელი მხარეთა მონაწილეობით გარეშე. აი ამან გამოიწვია ეჭვი მიკერძოებულ მიდგომაში.